საქართველოში ევროკავშირთან შედარებით მოქალაქეების სამჯერ მეტ ენერგიას მოიხმარენ. Კონკრეტულად კი თუ დავითვლით 1 დოლარის ღირებულების პროდუქციის საწარმოებლად ჩვენ სამჯერ მეტი ენერგია გვჭირდება ვიდრე ევროპელს. ექსპერტები თვლიან რომ გამოსავალი ენერგოეფექტურობაა, რაც გულისხმობს ნაკლები ენერგიის გამოყენებას იმავე ან უკეთესი კომფორტის შექმნისთვის. Ენერგოეფექტურობა გაძლევს საშუალებას დაზოგო არსებული ენერგეტიკული მოხმარება, როგორც გაზის, ნავთობის, ასევე ელექტროენერგიის. დაზოგვაში გულისხმობა არსებული, ვთქვათ, ვარვარას ნათურების შეცვლა, თუნდაც ახალი თანამედროვე LED ნათურებით, რომელიც მნიშვნელოვნად შეამცირებს ელექტროენერგიის მოხმარებას. მეორე მხრივ, ენერგოეფექტურობაში გულისხმობა შენობების თბოიზოლაციაც, რომელიც შეამცირებს გაზის მოხმარებას. Საქართველოს არ აქვს დიდი ენერგორესურსი. Ჩვენ ენერგიის დაახლოებით 75% სხვადასხვა ქვეყნისგან ყიდულობთ. ექსპერტების თქმით, ენერგოეფექტურობა გააუმჯობესებს ენერგოუსაფრთხოების დონეს, შეამცირებს გარემოზე უარყოფით ზეგავლენას და ქვეყნის იმპორტზე დამოკიდებულებას, რაც ლარს უფრო სტაბილურს გახდის. საქართველოს ენერგიის დაზოგვის პოტენციალი არის სხვადასხვა სექტორში, დაწყებული საყოფაცხოვრებო სექტორიდან, შენობებში, ასევე დამთავრებული ინდუსტრიულ პროცესებში. Industrial sectorul și s-a dat industrial procese bise să cămăi tehnologiei არის chem trăvășii are efecturi. Როგორც აღმოჩნდა, ენერგიის დაზოგვა სხვადასხვა სფეროშია შესაძლებელი, მაგალითად შენობებში, ტრანსპორტში, ინდუსტრიულ სექტორში და სხვა. Ყველაზე დიდი დაზოგვის პოტენციალი კი შენობებს აქვთ. Radgan, ჩვენთან შენობების უმეტესობა საბჭოთა კავშირის დროს არის აშენებული. Მაშინ ენერგიის ფასი საკმაოდ დაბალი იყო და არც ამდენი საშუალება არსებობდა თბოიზოლაციის შესანარჩუნებლად. Ეს შენობები ზამთარში სითბოს, ზაფხულში კი სიგრილეს ვერ ინარჩუნებს. Ამიტომაც გაზათბობა თუ გასაგრილებლად ბევრი ენერგია გვჭირდება. Ეს თითოეული ოჯახისთვის ზედმეტ ხარჯს ნიშნავს, ქვეყნისთვის კი დაბინძურებულ გარემოს. Ევროკავშირის ქვეყნები 2020 წლისთვის გარემოს დაბინძურების შემცირებას და შესაბამისად 20%-ით ნაკლები ენერგიის მოხმარებას გეგმავენ. ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულება საქართველოსაც ავალდებულებს ამ კუთხით გარკვეული ზომების მიღებას. Კერძოდ კი, საქართველოში ენერგოეფექტიანობის გაუმჯობესება და განახლებადი ენერგოწყაროების განვითარება უნდა დაიწყოს. Საქართველოს დღემდე არ აქვს ენერგოეფექტურობის სამოქმედო გეგმა, რომელიც გასულ წელს უნდა გამოქვეყნებულიყო. Ამ გეგმაში დეტალურად უნდა იყოს გაწერილი, თუ რა ენერგოეფექტური ღონისძიებები უნდა გაატაროს სახელმწიფო სტრუქტურებმა. Აგრეთვე გვაქვს რამოდენიმე საინტერესო წინადადება. Ამ გეგმის მიხედვით დეველოპერებს კანონით დაევალებათ უფრო ენერგოეფექტური სახლების აშენება. Დოკუმენტი პრინციპში მომზადებულია სხვადასხვა უწყებების მიერ საბოლოო კორექტირებას განიცდის ახლა დოკუმენტი და ჩვენ უკვე გვაქვს საბოლოო შეხვედრა ევროპისა რეკონსტრუქციის ბანკის წარმოადგენლებთან უკვე დაგეგმილი თებერვალში და აი ამ საბოლოო შეხვედრის შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ რომ აღნიშნული დოკუმენტი იქნება ხელმისაწვდომი. Ეს არის ESCO საიტზე. Მესამე სექტორის წარმომადგენლები თვლიან რომ სამინისტრო პრიორიტეტებს არასწორად განსაზღვრავს. როდესაც ენერგეტიკის სამინისტრო საუბრობს რომ საქართველოში განუხრელად და მდგრადად იზრდება ენერგო მოხმარება ყოველწლიურად და იმის ანალიზსაც არ აკეთებს თუ რატო იზრდება არა გაკეთებული რატო იზრდება, რა სექტორში იზრდება და რა არის ამის მიზეზები. Ამ პირობებში ჩვენ არა გვაქვს ენერგოეფექტურობის შესახებ კანონიც კი, ეს უკვე ნათლად მიუთითებს იმას, რომ საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროს ან არ ესმის, როგორ რას შემდგომარეობს ენერგეტიკის სექტორის განვითარება, ან უბრალოდ შეგნებულად აფერხებს ამ პროცესს და არ მიყავს ქვეყანა ამ მიმართულებით. Შემთხვევით ამ ობიექტის გახსნა ორმაგად მნიშვნელოვანია. Გარემოს დამცველები ამბობენ, რომ პირველ ეტაპზე შესაბამისმა სახელმწიფო უწყებებმა უნდა დათვალონ, თუ რა პოტენციალი გვაქვს ენერგიის დაზოგვის კუთხით. Მათი თქმით, მხოლოდ ამის შემდეგ უნდა გადაწყდეს საჭიროა თუ არა ჰიდროელექტროსადგურები, რომლის მშენებლობაც დაგეგმილია და რომლებიც შემდგომში ბუნებას სერიოზულ ზიანს მიაყენებს. მსგავსი მონაცემები საქართველოში არასდროს დაუთვლიათ.